მოგესალმებით. ამ გაკვეთილზე ვცადოთ ფოტოს გაცოცხლება. კონკრეტულად გადმოვიტანოთ ლეონარდო და ვინჩის ნახატი და ჯოკონდას თვალები მოვიყვანოთ მოძრაობაში. შევქმნი ზედაპირს, შემოატრიალოთ შემდეგ რაღაცა პროპორცია რო შევუცვალოთ. ესე. თუმცა ზევით ავწევ. ყურადღება მიაქციეთ ხელ მარცხნივ ქვევით გამოდის ხოლმე კლავიატურაზე რაღილაკებსაც ვაჭერ იმის წარწერები. ასევე ჩანს მაუსზე, რომელ ღილაკზე ხდება დაჭერა. Так. ჩავკირთოთ ფოტო. ტექსტურებში, არა, ბეიჯში ჩავწერე, აი აქ. ასე. ფოტო შემოსატრიალებელია. მოდით გადავიდეთ შეიდინგში. ო, არა, UV editing-ში, აი აქ. UV editing-ში გადავიდეთ და დავაკორექტიროთ. ფოტო რო ჩანდეს ნორმალურად. აქ, მოვნიშნოთ წერტილები. Rotating. ანუ ერთს დავაჭირე და 90 გრადუსი მიუთითე, შემდეგ ენტერი. გადავაადგილოთ წერტილები. ანუ რედაქტირება ხდება ხელმარცხნივ ფანჯარაში და ხელმარცხნივ ჩანს თუ რა შედეგს უღებთ ფოტოსთან მიმართებაში. Так. თვალები რომ დაახამხამოს, აი მაგას როგორ მივახცევთ? ბლენდერის საშუალებით. პროგრამა ბლენდერის საშუალებით. Так. დავაჭირე კას. კა საშუალებას გვაძლევს, რომ დავსვათ ზედაპირზე წერტილები, ანუ ზედაპირი დავღოთ წერტილების საშუალებით. ანუ ესეთი ოთხკუთხა ფორმა დავხაზოთ. შემდეგ ენტერი. მოვნიშნავ ზედაპირს. აი ზედაპირს რაც ზეღან ავაგე. და საბდივაიდით დავყოფ. ეს. Ну, რაც უფრო მეტ წერტილს მიუთითებთ, რაც უფრო მეტად დავყოფთ, მით უფრო ზუსტად მოხდება ფოტოს დამუშავება. ანუ ამ თვალების შემოხაზვა, შემდეგ ანიმირება, ანუ გადაადგილდეს თითოეული წერტილი უფრო ზუსტად და აი ხავ ნახავ ამ წერტილების რაოდენობაზე. აი ცოტა სხვა რეჟიმში გადავიყვანე, იქნება აქ ჩანდეს უფრო, მაგრამ წერტილს რო გადავაადგილებ ფოტო ზიანდება. ახლა უნდა ჩავრთოთ ესეთი რამ. ახლა ვეგეთყვით. ჩანდაბაში იყო. ხო, აი აქ ოფშენში. და ჩავრთავთ აი ამას. შემდეგ
წერტილები უნდა შემოვაყოლოთ თვალს იმ ადგილს, რომელმაც უნდა იმოძრაოს, მაგრამ რაღაცა ცოტა ძნელად კარგად არ ჩანს, მოკლედ ეს წერტილები კი ინიშნება, მაგრამ აი ფორმას ვერ ვკითხულობ. რაღაც უნდა შევცვალოთ. ცოტა ვიზუალი უნდა შევცვალოთ, თორემ მასე რედაქტირება გაგვიჭირდა. აი ესე უფრო ჩანს. Так, ხა ეს სეგმენტების რაოდენობა ცოტაა, მოდი ამ რაოდენობითაც ვცადოთ და შემდეგ ცოტა მოუმატებ, იმითიც ვცადოთ. ეს ცენტრალური წერტილი თვალზე რომ არის, შეიძლება საერთოდ წავშალო კიდევაც. აი ვნახოთ. ეს წერტილები განვალაგო. Так, იგივე აკეთებ ამ ხარეს. Так, когда упикрдет, როგორ ჯობია. Ესე შემოვაყოლოთ. ცენტრალური წერტილი ჯობია ამოვშავოთ, აი თვალზე რაც არის, მაგრამ ამიტაბზე იყოს. ნახოთ ერთი რა გამოვა. Так. Рагацас. Ахла. Гаутишет. Ано, როცა გამორთოთ, აი ოფშენიდან ახლა რაც გამორთოთ, ხო? მაშინ უკვე ფოტოს გადაადგილება ხდება, ფოტოს იმ ნაწილის გადაადგილება ხდება, რომელიც ზედაპირის წერტილთან იმყოფება. შემდეგ shape key-ში აი ესე დავამატოთ პლუსით key 1. მოვნიშნავთ იმ წერტილებს, რომელიც თვალის დახუჭვისას უნდა იყოს გადაადგილებული. ეს გამორთულია, კარგია. აჰა, აი ფოტომ დაიწყო წერტილთან გადაადგილება. age-ები არ უნდა გადავკვეთოთ. ჯობია ქვევით დავწიო. ესეც. აი ეს. ხო, ნუ წერტილების რაოდენობა ძალიან ცოტაა, ფოტო მახინჯდება, ზიანდება, მაგრამ ნუ რაღაცა ეფექტს მაინც დოვებს. თვალის დახუჭვის შორიდან უფრო შეეტყობა. ეს ნუ ჩამოწიო. იყოს ეს ცოტა. კაი, ეხლა აკეთე, გადავაადგილე, ესე ჩამოვწიოთ. ესე. ესეც. ну რაც არის, ძალიან ცოტა სეგმენტია, ცოტა წატვეტებულად გამოვიდა თვალი, მერე ცოტა მოუმატებ შემდეგ. ეხლა აი ამას შევხედოთ რა გამოვიდა. და გამოვალთ რედაქტირებიდან.
Nëse ti e pe këtime vjetë. Ta, reham e fëta u shli. Kasareve pëshe i pëkis. Da, shemdek, kërëks mi marta u. Anu am zeda pire pëta u shli. Zeda pire pëta u shli. Cuțes opțiuni ce auto. Uh, țin hăci, hai să. Mă se ghize, da, pire, bita, ușalot, locul. F sam stau acer, se da, pire, psmo, nișnau. Da, da, acer, F. Aha, ca e tiant. F. Ia, Am zeda pire vzru cao nishnav, tunda mi uti tot, sab di vaj diro terti lepis raudenu ba ga izardos tvalta. Ai, smarjoj na bila ki sab di vaj di. Ai, terti lepi ča ima tam. I givi aket, sab di vaj di. Nu, še gled lo orive tvali er drovla tmakve nishnav. Ახლა იგივეს ვიმეორებ და ნუ წერტილების რაოდენობა გავორმაგდა. მართალია ისე ცოტაა ეს წერტილები, უკეთეს იქნება თუ მეტად დავყოფდით, მაგრამ ამ ეტაპზე საკმარისია, გამოჩნდება ყველაფერი. ანუ რამდენად დეტალურად შეიძლება რომ აი ეს პროცესი დავამუშაოთ. Nu e încep să arga da o cutinut holme. Nu pot să văd ertile să arga da o cutinut e încep, am zis boib. Care mereți ședegi e cneva cudie. Man ce aici de baromeli mei aici, aici a lus, ca tu fel gușlis. Cada adgile, bizar, tu ragața, Nu ცოტა არ მომწონს. Დაჯობებდა თუ მეტი წერტილი იქნებოდა, მაგრამ დრო ახლა ამაზე არ დავხარჯოთ. პრინციპი ეს არის, უკეთ წერტილების გადაადგილება უნდა მოხდეს იმ დროს, როცა key 1 არის გააქტიურებული shape keys სექციაში. Nu ești la țari are, eu sunt țari tot ca o storep. Gata mai în țară, mă tuz. Mă gătă le vizi da note pe unda. Chid gata, vă cu ea zi anips. Mă tuz. Ახლა ეს წერტილები. ეს წერტილი ეხლა იმ ზედაც მარჯვნივ არსებულ წერტილს კვეთს. ეგ მომენტი არ მომწონს. ეს რო აქეთ გამომწიო, ფოტო ზიანდება. ეიჯი რო წავშალოთ, მე მგონი აჯობებს. საინტერესო იქნება. რა შედეგს მივიღებთ, რამე ხორ დაზიანდება. ისე რეკომენდებული არ არის მაინც და მაინც ეს ეიჯი წავშალოთ, ხა რომელიც იკვეთება, მაგრამ Nu, gamu savali ის არის რომ წერტილი უფრო მეტი უნდა მიუთითოთ. Ამ ეტაპზე ცადოთ უბრალოდ, აი ეს AG-ის წაშლით რას მივიღებთ. Და შემდეგ ჩავასწოროთ.
შეიძლება წერტილების გაერთიანება ცადოთის ორი წერტილი ახლოს სადაც არის ჯობია რომ წერტილები ჩავამატოთ ხოლმე. აი რაც არის აი რაღაც ესეთი მივიღეთ ესეთი შედეგი და შევამოწმოთ გამოვდივართ რედაქტირებიდან მოუმატეთ values და ესე აფახულებს თვალებს. ხო, აი ეს ადგილი ახლა სადღაც იკვეთება რაღაცა age ან ხო, სავარაუდოდ წერტილი იკვეთს age და ცუდად ჩანს. მოკლედ. ეს იყო რის თქმაც მინდოდა ამ გაკვეთილზე. გისურვებთ წარმატებებს. გამოიწერეთ არხი. მომავალ შეხვედრამდე.